ალბათონო მე აქ ცხოვრობ, ვერ და სხვაგან მე აქ ცხოვრობ. არ მაქვს უფლება საცხოვრობ ზემოზე? ხო მაქვს უფლება. აი, აი. ხო არ გინახე. აქ ცხოვრობ და მოვედი. ალბათონო აქ რომ მოხვდი პოლიტიკური ფულების დასაჭერა. როდის მაშინ, როდესაც ეს ხალხი თუნდაც ხელისუფლებას იღებდა რატომ არაფერი არ გაკეთდა? ალბათონო აქ რომ მოხვდი პოლიტიკური ფულების დასაჭერა. როდის მაშინ, როდესაც ეს ხალხი თუნდაც ხელისუფლებას იღებდა რატომ არაფერი არ გაკეთდა? მოდიხარ და ხალხს ატყუებ კიდე აქ რომ რაღაცებს შენ არაფერ შენ ხო არ მოტყუებ შენ ხო არ ყუდები შენ რა თქმა უნდა მაგრამ მინდოდა რომ მე თქვა მაგ ქალბატონის რა ქმარი გავიგე გეპობა რუოტანა ციხეს მირეფუანდეს ხედუ გეკითხე ე გაატარეთ რა. და რატო არ უშვებთ? ვინ მოგცათ უფლება? რატო? მოგაცრავად, რატო არ უშვებთ? თუ გაცრავად. შეგვიშვით. ბოდის გიხდით. არა, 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 ეს ის არ არის, რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, ბოდის გიხდით. არა, უნდა გადავიღოთ. არა, რატო უნდა გადაიღოთ? თქვენ ხო გადაიღეთ გუშინ და ჩაწერეთ ყველაფერი. გასაგებია, მაგრამ მოვედით. არა, ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან დიდი არ გვიშვებთ. არა, გენაცვალე, ამდენი კამერა, ეს კონფიდენციალური ამბავშების, ეს დაკავშირებით ხვდებით, რასთან დაკავშირებს? სტუმარი მომივიდა და ხო და შეიძლება არა, გენაცვალე, ძალიან გთხოვ. რატო ქალბატონო გუშინ გუშინ რაც იყო ხო ჩავწერეთ ყველაფერი. რა წესია ხა, რატომ აყენებთ ხერხულ მდგომარეობაში მე ვერ რასთან დაკავშირებით ხვდებით? არ ვიცი. რასთან დაკავშირებით გესტუმრათ? მოვიდა და უსმინეთ. ოღონდ კამერების გარეშე უსმინეთ. არა, შემოვალ და გადავიღებთ ჩვეულებრივ. ბავშვებს არ გადავიღებთ, ქალბატონო, ბავშვებს. არავითარ შემთხვევაში ეს ის დაწესებულება არ არის, რომელიც თქვენ ხო, მაგრამ ჩვენ ვიცით როგორ დავიცვათ. რასთან დაკავშირებით გვაინტერესებს მხოლოდ. ბავშვები შეხვედრას გადავიღებთ მეც არა. ნატა ძალიან გთხოვ რა. შეხვედრას ვიღებ. რატო იღებ შეხვედრა? ეს ის შეხვედრა არ არის, რომელიც უნდა გააპიარო და გადაიღო. არა, უბრალოდ გვაინტერესებს რასთან დაკავშირებით არის. ბავშვების სურათი არ არა, იგლარი.